1945 წელი მეორე მსოფლიო ომი და ამბავი ჯარში 6 ახალწეული ამერიკელი ბიჭის შესახებ. ისინი მისისიპის შტატის ქალაქ ბილოქსის საწვრთნელ ბაზაზე სამხედრო მომზადების კურს გადიან. ახალგაზრდებს ბევრი რამის სწავლა და განცდა უწევთ. მათ შორის რთული ხასიათის მქონე მკაცრი სერჟანტის დავალებების შესრულება, ფრონტის ხაზზე ბრძოლა და დაძაბულ სამხედრო რეჟიმთან გამკლავება. ნოდერდუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრის სცენაზე ცნობილი ამერიკელი მწერლის ნილ საიმონის პიესა ბილოქსი ბლუზი გაცოცხლდება, რომლის დამდგმელი რეჟისორიც დიმიტრი ხვთისიაშვილია. ჰო! ამადონე! ჰო! ძალიან ბევრ პირველ ემოციაზეა ეს სპექტაკლი. ეს არის პირველი დამოუკიდებელი ნაბიჯი, პირველი სიყვარული, პირველი სექსი, პირველი გაუტანლობა მეგობრებს შორის, პირველი მხარდაჭერა მეგობრებს შორის, პირველი ისეთი სიტუაცია, როდესაც შენზე უფროსი, შენზე ზემდგომი შენს ღირსებას ეხება და შენ უნდა დაიცვა ეს ღირსება. არის ის თემები, რომელიც ჩვენ გვინდა, რომ ამ ამბით მოუყვეთ მომავალ თაობას, რომ ისინი შედიან დიდ ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, და ამ ცხოვრებაში არ არის მარტო ყველაფერი იავარდებით მოფენილი, იქ არის უამრავი წინააღმდეგობა და ისინი ამისთვის უნდა იყვნენ მზად. არ უნდა მოკლან, წერალი უნდა გავხდე და რაც მთავარია, უმანკოება უნდა დავკარგო. პიესის მთავარი გმირი იუჯინ მორის ჯერომია, რომელიც საომარი ბანაკის შესახებ მემუარებს წერს და მაყურებელ სცენიდან ესაუბრება. სპექტაკლიც მისი მონოლოგით იწყება. სიუჟეტი ახალგაზრდა ბიჭების ცხოვრებაზეა, მათ პირველ ნაბიჯებზე სამყაროში, სადაც ისინი ბრძოლასთან ერთად ახალ ურთიერთობებსა და სიყვარულის თავბრუდამხვევ სიტკბოებას უგებენ გემოს. წარმოდგენისთვის თეატრ საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ სამხედრო ფორმები გადასცა. გირჩევია მაგ ხუთავია ის გერმანელები გაგვიდო. ეფე აი შენი აფეთი ეფე აი მოვიდა ფიდო. თითოეული ამ ჯარისკაცის უკან დგას ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი სურვილები, თავისი ოცნება, თავისი დამოკიდებულება თითოეულ რავი საგანთან, ადამიანთან, ყველასთან. და რავი, მე მგონი, რომ ჩვენ სპექტაკლში ეს ძალიან კარგად ჩანს, რაც მნიშვნელოვანია. რასაც ერთი შეხედვით აი ესე ჯარისკაცებს რო შევხედავთ, შეიძლება ის სიღრმეები ვერ დავინახოთ გარედან ჩვენ ადამიანებმა. პირველში ძალიან ნერვიულობთ, ღელავთ, იმიტომ რომ პრემიერა გვაქვს 2 დღეში და ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. თემა, რასაც ეხება, არის ძალიან სენსიტიური ჩვენთვის, იმიტომ რომ ეხება იმ პირველ ნაბიჯებს, იმ პირველ სიყვარულს, პირველ, არ ვიცი, დამცირებას, პირველ მეგობრობას, პირველ მაგაცობას, ყველაფერს პირველს ეხება. ჩემი პერსონაჟი, რაც არის სერჟანტი ტუმის, რომელიც დისციპლინაზე, რაღაცა მეთაურთა მორჩილებაზე და უპირობოდ წმენაზეა დამყარებული, უპირისპირდება რაღაცა თავისუფალი სული ამ ბავშვების სახით, ბავშვები ვთქვათ, ეხლა 17-18 წლის ბიჭები. და რომელი იდეოლოგია გამოიმარჯვებს, ეხლა ამას მე ფინალში ვნახავთ ჩვენ ყველა ერთად. პრემიერა 25 თებერვალს 19 საათზე მოზარდ მაყურებელთა თეატრის დიდ სცენაზე გამართება, რომელზეც დასწრება მხოლოდ 15 წელს ზემოთ მაყურებელ შეიძლება. წარმოდგენა კიდევ ორ დღეს, 26 და 28 თებერვალს შედგება. ბოლო სეანსი კი სპეციალურად ქართველი ჯარისკაცებისთვის გამართება.